ტიპი რბილტანიანები ანუ მოლუსკები. არსებობს მოლუსკების 120,000-ზე მეტი სახეობა. უმრავლესობა ბინადრობს ოკეანეში, ზღვაში, მტკნარ წყალში. შედარებით ნაკლები ხმელეთზე. ხმელეთის მოლუსკებით განსაკუთრებით მდიდარია საქართველო. მის ტერიტორიაზე გვხვდება დაახლოებით 220 სახეობა და ქვესახეობა. ვაზის ლოკოკინა. მისი სხეული სამ ნაწილად იყოფა: თავი, ტანი და ფეხი. უმრავლესობის სხეული ნიჟარაშია მოქცეული. თავზე მოთავსებულია პირი. ბევრს კი ერთიან ორი წვილი საცეციც აქვს, რომელთა ბოლოებზე თვალები ზის. ზოგს თავი სულ არ აქვს, ორსაგდულიანებს. ტანი მჭიდროდ ეკვრის ნიჟარას და ზოგიერთ სახეობაში, მუცელფეხიანებში, ნიჟარის მსგავსად სპირალურადაა დახვეული. მისი ძირი მანტიითა გარემოცული. მანტიასა და ტანს შორის არის მანტიის ღრუ, რომელიც შეიცავს გულს, სასუნთქ ორგანოებს და თირკმელებს, ხოლო ტანი საჭმლის მომნელებელ ორგანოებს. ფეხის საშუალებით მოლუსკები ცოცავენ, ემაგრებიან საგნებს, ეფლობიან შლამში. ზოგიერთ მოლუსკებს ფეხი არ გააჩნიათ, ჯდომარე ორსაგდულიანებს. ზოგი პარაზიტი მუცელფეხიანი. წყალში მცურავ ზოგიერთ მუცელფეხიანს ფეხი საცურაო ფარფლად აქვს გადაქცეული. ნიჟარა გარეთა ჩონჩხის როლს ასრულებს. ჯავშნიანებში იგი ფირფიტაა, ორსაგდულიანებში საგდულები, მუცელფეხიანებში მეტწილად სპირალურადაა დახვეული. მუცელფეხიანები. უხერხემლოთა კლასი, მოლუსკების ტიპი. მუცელფეხიანების სხეული შედგება თავის, ტანის და ფეხისგან. თავზე ერთიან ორი წვილი საცეცია. ის ასრულებს მხედველობის, ქიმიური და მექანიკური შეგრძნების ორგანოს როლს. ფეხი სხეულის ქვედა მუცლის მხარეზია. ფეხს შლანჩა აქვს. ტანის ანუ შიგნეულობის პარკის ძირი მანტიითაა გარემოცული. მანტიასა და შიგნეულობის პარკ შორის არის მანტიის ღრუ, რომელშიც მოთავსებულია გული, სასუნთქი ორგანოები, თირკმელი, შიგნეულობის პარკი, საჭმის მომნელებელი და სასქესო ორგანოები. მუცელფეხიანების მანტია კანის თხელი ნაოჭია, რომლის ჯირკვლები გამოყოფენ ნიჟარის წარმოსაქმნელ ნივთიერებებს. ნიჟარა სხვადასხვა ფორმისაა. ნიჟარა გარეთა ჩონჩხის როლს ასრულებს. საქართველოში გავრცელებული მუცელფეხიანების ნიჟარები მრავალფეროვნებით ხასიათდება. ნიჟარა არა აქვს უნიჟაროებს, ანუ ლოქორებს. იგი რედუცირებულია და პატარა ფირფიტის სახით მანტიის ქვეშაა მოთავსებული. სისხლის მიმოქცევის სისტემა ღიაა. გული ორსაკნიანია, წინაგული და პარკუჭი. სუნთქავენ ლაყუჩით ან ფილტვებით. საქართველოში მობინადრე სახეობების უმეტესობა ფილტვებით მსუნთქავია. გამომყოფი სისტემაა ერთი, იშვიათად ორი თირკმელი, რომლის სადინარი უკანა ნაწლავს გასდევს და საკუთარი ხვრელით ანარული ხვრელის მახლობლად იხსნება. ნერვული სისტემა შედგება რამდენიმე, 5 ან 6 წვილი ნერვული კვანძიდან და მისგან გამომავალი ნერვებისგან. გავრცელებული არიან ყველგან, გარდა უდაბნოებისა და ყინულით დაფარული ადგილებისა. გვხვდებიან ოკეანეებში, ზღვებში, მლაშე და მტკნარ წყლებში, ნაწილი ხმელეთზე. ვაზის ლოკოკინა ჰერმაფროდიტის ცხოველია, კვერცხებით მრავლდება. მათ ფოთლებზე ან ნიადაგში ათავსებს, საიდანაც მშობლის მსგავსი პატარა არსებები იჩეკებიან. ბუხის ლოკოკინა საქართველოს ფოთლოვანი ტყეების ბინადარია. რელიქტური ფორმაა, სამხრეთ კავკასიონის ენდემი. ბოლო წლების განმავლობაში მისი რიცხოვნობა მკვეთრად შემცირდა. შეტანილია წითელ ნუსხაში. აქატინა. სხეულის სიგრძე 20 სანტიმეტრამდეა, გავრცელებულია აფრიკაში. მისი ერთ-ერთი სახეობა გიგანტური აფრიკული ლოკოკინა
სამხრეთ და აღმოსავლეთ აზიის მრავალ ქვეყანასა და წყნარი ოკეანის კუნძულებზეა შეყვანილი. აკატინა სოფლის მეურნეობის კულტურების, განსაკუთრებით შაქრის ლერწმის საშიში მავნებელია. ტურისტების მეშვეობით ის კალიფორნიაში მოხვდა და რამდენიმე წელში ისე გამრავლდა, რომ აფერხებდა მატარებლების და მანქანების მოძრაობას. აკატინა ინვაზიური სახეობაა. ინვაზია ლათინური სიტყვაა და ნიშნავს შემოჭრა, თავდასხმა, დარბევა, ძალადობა, ძალადობით დაუფლებას. ადამიანის საქმიანობის შედეგად გავრცელებული ბიოლოგიური სახეობა, რომლის გავრცელება ბიოლოგიურ მრავალფეროვნებას საფრთხებს უქმნის. თქვენ ხედავთ ორსაგდულიანი მოლუსკის უკბილოს სხეულს, რომელსაც უნარი აქვს წარმოქმნას მარგალიტები. მარგალიტები ერთმანეთისგან განსხვავდებიან ზომით, შეფერილობით, ფორმით. მოლუსკების ტიპს მიეკუთვნება ასევე თავფეხიანები. კარგად აქვთ თავფეხიანების ერთ-ერთი წარმომადგენელი არის რვაფეხა. რვაფეხას კარგად აქვს განვითარებული სისხლის მოქცევის სისტემა, თავის ტვინი, გრძნობის ორგანოები, განსაკუთრებით თვალები. თავზე პირის ირგვლივ 8-10 კუნთოვანი საცეცი, ანუ ხელები აქვს მისაწოვრებით, ზოგჯერ ქოვანი კაუჭებით. მოძრაობენ რაკეტის პრინციპით. მანტიის ღრუში წყალი კუნთების შეკუმშვით გადაიდენება კუნთოვან ძაფში. წარმოიქმნება ბიძგი და ცხოველი უკუსვლით მოძრაობს. თანამედროვე თავფეხიანებიდან გარეგანი ნიჟარა აქვს, მხოლოდ ნაუტილუს. დანარჩენი სხეული შიშველია. ზოგს ნიჟარის ნარჩენი კიროვანი ფირფიტების სახით კანქვეშ აქვს შემორჩენილი. თავფეხიანი ზომა 1 სანტიმეტრიდან 18 მეტრამდე აღწევს. ცხოვრობენ უმთავრესად თბილი ზღვების სანაპიროებთან, აგრეთვე დიდ სიღრმეზე. მტაცებლებია, იკვებებიან უმთავრესად თევზებით, კიბოსნაირებით და მოლუსკებით. თვითონ კი ზღვის ძუძუმწოვრების, განსაკუთრებით კაშალოტის და ფრინველების საკვებს წარმოადგენენ. მრავალი თავფეხიანები, კალმარები, სიპინი, რვაფეხა რეწვის ობიექტებია და ადამიანების საბად იყენებენ. თქვენ ხედავთ რვაფეხას, რომელიც საცეცების საშუალებით გადაადგილდება. საცეცების ქვედა მხარეს მისაწოვრები აქვს. თავზე თვალები. ორსაგდულიან ნიჟარაშია მოთავსებული. ნიჟარა გარედან რგოლებად არის დაყოფილი. ისევე როგორც მაგალითად გადაჭრილი კუნძის შემთხვევაში ჩვენ წლიური რგოლებით შეიძლება დავითვალოთ მისი ასაკი, ასევე უკბილოს ნიჟარის რგოლებით ჩვენ შეგვიძლია დავითვალოთ მისი ასაკი. ნიჟარები ერთმანეთთან დაკავშირებულია კუნთების საშუალებით. როცა კუნთი იკუმშება, ნიჟარა ისე მყარად იღურება, რომ მისი გახსნა ხელით შეუძლებელია. მაგრამ თუ მოადუნა კუნთი, მაშინ ის უკვე თავისით ადვილად გაიხსნება. თვითონ ნიჟარა სამი შრისაგან შედგება. ეს არის რქოვანა, პირველი ზედაშრე, შემდეგ ფაიფურის მაგვარი და სულ შიგნით არის სადაფის მაგვარი შრე. სადაფის შრის ქვემოთ არის მანტია, ეგრეთ წოდებული, რომელიც ფარავს, ასე ვთქვათ, რბილტანიანის სხეულს. მანტიისაგან წარმოიქმნება ზუსტად სადაფის, ფაიფურის და შემდეგ უკვე რქოვანა. ეს შრეები მანტიისაგან წარმოიქმნება. მანტიესა და რბილტანიანის სხეულს შორის არის
მანტიის ხრუ. მანტიის ხრუ მთავარ როლს ასრულებს რბილტანიანის ცხოველქმედებაში. Თუ ჩვენ მანტიას მოვაშორებთ, დავინახავთ უკბილოს ფეხს. Ის საერთოდ მიმაგრებულ ცხოვრებას, ნაკლებად მოძრავ ცხოვრებას ეწევა, მაგრამ ამ ფეხის საშუალებით მას მაინც შეუძლია გადაადგილება. Რაც შეეხება მის სუნთქვას, ის სუნთქავს ლაყუჩების საშუალებით, ლაყუჩების რბილი ან ფეხის გვერდზე ორი ფირფიტა აქვს და ფირფიტას აქვს წამწამები და წამწამების მოძრაობით ლაყუჩებში შედის წყალი და შეაქვს ჟანგბადი. Რა თქმა უნდა, აქედანვე შემდგომ ეს ჟანგბადი გადაეცემა სისხლის და შეკმითის ორგანოებთან. Ანუ უკბილოს სისხლის მიმოქცევის სისტემის ორგანოებია გული და სისხლი. უკბილოს აქვს სამსაკნიანი, სამგანყოფილებიანი გული, ის შედგება ორი წინა გულისა და პარკუჭისაგან. Როგორც კი სისხლი შევა წინა გულებში, შეკუმშვით ის გადავა პარკუჭში. პარკუჭიდან სისხლი მიდის ორგანოებთან, ამ ორგანოებს აქვს ნასრუტები, შეიტანს იქ სისხლს და საკვებს. შემდეგ იქიდან სისხლი გროვდება გულის სიღრუეებში. Რა თქმა უნდა, ორგანოებთან მიტანილი საკვები ორგანოებს გადაეცემა და იქიდან მოდის საშლის პროდუქტები, მაგრამ სიღრუედან გადადის თირკმელში. თირკმელში ასე ვთქვათ, კიდევ იფილტრება და იქიდან უკვე გარეთ გამოიყოფა. Მაგრამ როგორ ხდება ეს გარეთ გამოყოფა? ორ საბდულიანებს უკან საბდულებს შორის აქვს ორი ხვრელი, ქვედა და ზედა. ქვედა ხვრელის საშუალებით შედის წყალი და შეაქვს ჟანგბადი, ხოლო უკანა ხვრელის საშუალებით კი გამოდის ნარჩენი, ზედა ხვრელის საშუალებით კი გამოდის ნარჩენები და ნახშირორჟანგი. Აი ზუსტად როდესაც თირკმელში ხდება გაფილტვა, ამის შემდეგ ნარჩენი პროდუქტები ზედა ხვრელის საშუალებით გამოვა წყალში. თირკმელი და სისხლი გაევლის მერე შემდგომ უკვე ლაყუჩებში. ლაყუჩებშიც განდიდრდება ეს ლაყუჩებში ჟანგბადით და ისე სისხლი წინა გულებს მიეწოდება. ხოლო შეიძლება სარკის მომებელ სისტემას, ის შედგება პირი, ხახა, საყლაპავი, კუჭი, კუჩი, შედის ღვიძლიდან სარკის მომნელებელი წვენები, ეხმარება საკვების მომნელებაში, ხოლო შემდეგ გადადის ნაწლავში. Და ნაწლავიდან კი ისევ ნარჩენები, ასევე ზედა ხვრელის საშუალებით გამოიყოფა გარეთ. რაც შეეხება ნერვულ სისტემას, მას აქვს რამოდენიმე ნერვული კვანძი. ერთი საყლაპავის ზემოთ, ერთი სხეულის უკანა მხარეს, ხოლო ერთი ფეხზე. ეს ნერვული კვანძები ერთმანეთთან მორჩების საშუალებით არის დაკავშირებული. ხოლო შემდგომ თითოეულ ორგანოსთან ეს ნერვული კვანძები ნერვებით, თითოეულ ორგანოს ნერვებით უკავშირდება. გამრავლება ძალიან საინტერესოა. ლაყუჩებში აკეთებს პარკს, ლაყუჩებში იდება მისი კვერცხები და შემდგომ იქიდან იჩეკებიან პატარა გლოქიდები. გლოქიდები მიეკრობიან თევზს და თევზზე პარაზიტულ ცხოვრებას ეწევიან. თევზს, რა თქმა უნდა, დიდ მანძილზე გადააქვს გლოქიდები, ამიტომ ორსაბდულიანები ყველგან არის თითქმის გავრცელებული, თვით უკბილო დორე მდინარეების ბინადარია, მაგრამ არსებობს ზღვის ორსაბდულიანი, მაგალითად ხამანწკა, მიდია. თუ უკბილო საკვებად უვარგისია, პირიქით ხამანწკები და მიდიები ძალიან ნოყიერ საკვებს წარმოადგენს. ზოგიერთ ზღვებში გავრცელებულია ასევე ძალიან საინტერესო ორსაბდულიანი მემარგალიტე, რომელიც ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებულ მარგალიტს ამზადებს. ანუ როგორ ხდება ეს? როდესაც შედის წყალში ქვედა წყალი ქვედა ხვრელის საშუალებით ქვიშასთან ერთად, ეს ქვიშა ტრიალებს მანტიასა და სადაფიშრეს შორის. ამიტომ მანტიიდან მას გადაეკვრება ხოლმე ეს სადაფის მაგვარი, ასე ვთქვათ, შემადგენლობის, ასე ვთქვათ, ქსოვილი და ზემოდან აი ამ ფენას, უბრალოდ აი ეს ფენი ჩამოყალიბდება აი ამ ქვიშისაგან უკვე მარგალიტი. ჩვენ განვიხილეთ ტიპი რბილტანიანები, მოლუსკები, რომელს ნახეთ, რომ ის არსებობს როგორც საკვებად ვარგისი, აგრეთვე შეიძლება სარეწაო მიზნითაც იქნეს გამოყენებული. ამით ჩვენი დღევანდელი გაკვეთილი დამთავრებულია. ნახვამდის, გმადლობთ ყურადღებისათვის.